თბილისობასა და ზების ქორწილს შორის. 40. ზება. რაღაცა ფესტივალი. ეს თიოს წამოდი ჩემთან ერთად პაიას ფესტივალზე. პაიას ფესტივალზე ამან ბოსელში. ერთ დიდ ბოსელში. აქ აი თივები აქვს შეკრებილი. ზვინი და რავი. თივის სუნი. აქ ცეფაში აქვს ქორწილი. აქ ვიღაცის ქორწილს აღნიშნავენ. ზეფა. 90-იანებში ვხდით საქართველოს. სუნი არაჩვეულებრივი. არაჩვეულებრივი სუნი. გარემო. ჩვენ. ეს დღენდელი ჩამოვარდნილად ხან. დედა ქალო რაღაცა სიმღერა. აი გული არ დაგწყდეთ თუ ვერ მოხვალთ. ამ ფესტივალ. ანუ რა არის ბრიზენტი რა? რა დედა წამოხვევ? დედა, ამდენ ქულატიდან. ფენწი, მე მაგის მაუწაწე შხევი განცხადენ ჩავს ქულას ერთო. ნულიო დედაჩემო. ანუ ძალიან უკმაყოფილო ვარ. საერთოდ არ ვარ კმაყოფილი. არასწორ ადგილას მოვედით აშკარად. ანუ რაღაცა დომხალი სიტუაცია. და რა ვიცი, ზეფა, პრეზიდენტი, ნუ რა ქვია, ჭუჭყი. თივა. ელაია შეწუხდა, სალომეც. ერთი კარგი რა. რაც დაგვრჩა ამ დღიდან, მე და ნინის, ეს სამაჯურები, რომელიც ამ დომხალს გვახსენებს და სუნი აქვს. სუნი აქვს თივის. ეს ნატურალური თივისგან არის გაკეთებული. აი ტაფა ბინძური. მიწაში წვავდნენ მგონი. მერე როგორ გემრიელად ჭამდნენ? რო დაგპატიჟონ. მგონი მე-19 საუკუნის ფესტივალია. არა, უფრო უკან. პატივს ცემენ პირველყოფილებს. უფრო უკან. სწორედ ჩაცმულია რასწორ ადგილას. მოხვდი. წესით სხვაგან უნდა წავსულიყავით მგონი.